კერძო სკოლების რეგიონალური ერთობა საგანმანათლებლო დაწესებულებების ახალი IP დაფუძნდა. გაერთიანებას შეუერთდნენ გორის კერძო სკოლებიც. მათი დამფუძნებლები ამბობენ, რომ აღნიშნული ორგანიზაცია იმ პრობლემების მოგვარებაზე იქნება ორიენტირებული, რაც წლების განმავლობაში აწუხებთ. IP-ში ამბობენ, რომ შეხვედრები განათლების მინისტერთანაც ჰქონდათ, რომელმაც მხარდაჭერა აღუთქვა და თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა. დავაარსეთ IP, არასამთავრობო ორგანიზაცია, რეგიონის კერძო სკოლები, რომელსაც დავარქვით ერთობა, ანუ რეგიონის კერძო სკოლების ერთობა. ჩანაფიქრდა, როგორც საინიციატივო ჯგუფი ვარსებობთ უკვე 2015 წლიდან. ორი დღის განმავლობაში გვაქვს სამუშაო შეხვედრა. ვმუშაობთ უკვე ოფიციალურად, დავაფუძნეთ ეს ორგანიზაცია ოფიციალურად და ბედნიერი ვარ, რომ 11 დამფუძნებელია კერძო სკოლის, მათ შორის 3 კერძო სკოლა გორიდან არის და სამომავლო გეგმები გვაქვს ძალიან ისეთი მასშტაბური, საინტერესო. მოგეხსენებათ, ორგანიზაციას ქვია ერთობა, სადაც გაერთიანებული ვართ 11 დირექტორი, კერძო სკოლის დირექტორები და დამფუძნებლებია. უმრავლესობაში ერთობა მოიცავს საქართველოს ყველა კუთხიდან დირექტორებს, ასე ვთქვა, წარმომადგენლებს, რომლის საშუალებითაც გვექნება კავშირი სხვა დანარჩენ დირექტორებთან, რომლებიც რეგიონებში, თბილისში არიან განთავსებულები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ერთად ყოფნით, ერთობით ბევრ სასიკეთო საქმეს მივაღწევთ. კერძო სკოლების რეგიონული ერთობა დაფუძნდა 13 მარტს. მეცნიერებათა სკოლა იყო ამ ორგანიზაციის მასპინძელი. მე მიხარია, რომ ამ ორგანიზაციაში გაერთიანებულები არიან ერთი მიზნისთვის კერძო სკოლები, ერთი პრობლემებისთვის. ჩვენი მიზანი არის ჩვენი მომავალი თაობა, მათი კეთილდღეობა, მათი მომავლისთვის გაზდა, აღზრდა და ჩვენი ქვეყნის გაძლიერება, რა თქმა უნდა, იმ ჩვენი აღზრდილი მოსწავლეების საშუალებით. ამიტომ მნიშვნელოვანია ამ სექტორის ერთგუნდად ყოფნა. გარდა რომ მოსწავლეები ჩვენთან კერძო სკოლებში გაცილებით ხარისხიან განათლებას იღებენ, გაცილებით დაცულები არიან და უზრუნველყოფილი ყველა სიკეთეებით, ჩვენ გვინდა, რომ ისინი არ იყვნენ დისკრიმინაციულ პირობებში საჯარო სკოლის მოსწავლეებთან შედარებით. ჩვენ აუცილებლად ვიბრძოლებთ და ამის ნიშნები უკვე არის და სხვათა შორის უკვე გავედით შედეგზე, რომ ჩვენმა მოსწავლეებმაც მიიღოს იგივე ზომის ვაუჩერი, რასაც იღებენ საჯარო სკოლის მოსწავლეები.